ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული თვითმცლელი, მათ შორის რაც დღეს საერთოდ არსებობს და რაც არის ხელმისაწვდომი. ეს არის არა მარტო პოპულარული, არამედ უდიდესი ისტორიის მქონე ბრენდის, MAN-ის, მოკლედ რომ ვთქვათ, MAN-ის თვითმცლელი, TGS-ი, რომელიც გამოხატავს ხარისხს, ტრადიციებს, ისტორიას და რა თქმა უნდა ძალას, სიმძლავრეს და შესაძლებლობებს. ჩვენი დღევანდელი მისია არანაკლებ დიდია ვიდრე ეს მანქანა. ჩვენ ეს მანქანა კარგად უნდა გაგაცნოთ, გამოვიაროთ და რაც თავარია, გავტესტოთ. მანამდე კი მოდით ჯერ კარგად გავიცნოთ, რას წარმოადგენს MAN-ის აი ეს თვითმცლელი. სანამ სხვა დეტალებზე გადავალთ, ჯერ ორიოდე სიტყვა უნდა ვთქვათ აუცილებლად MAN-ის როგორც ბრენდის ისტორიაზე. იმიტომ რომ მისი ისტორია 100 წელზე მეტს ითვლის, საუკუნეზე მეტია, რაც MAN-ი აწარმოებს სატვირთო ავტომობილებს. 1915 წელს გამოუშვეს პირველი სატვირთო და 1925-ში იყვნენ პირველები, ვინც დიზელის ძრავა ჩაუდო სატვირთო ავტომობილს პირდაპირ შეფრქვევის სისტემით. ამ ყველაფრის გათვალისწინებით MAN-ი ფაქტობრივად პიონერია სატვირთო ავტომობილების წარმოებაში. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ MAN-ი არის გერმანული ბრენდი, მაგრამ რამდენად სუფთა გერმანულია, აი ამას გამოხატავს უკვე მისი ლოგო. აქ ჩვენ ხედავთ ლომს და ეს არ არის ჩვეულებრივი ლომი, ეს არის ბრაუნშვაიგელი ლომი. ბრაუნშვაიგი არის ძალიან ისტორიული ქალაქი, ზუსტად იქიდან იწყება MAN-ის ისტორია და ბრაუნშვაიგელი ლომიც გამოხატავს აი ამ ძალას, აი ამ ძალაუფლებას, სამართლიანობას და თავიდან იყო ქალაქ ბრაუნშვაიგის ესე ვთქვათ სიმბოლო და შემდგომ უკვე მიიღო MAN-მაც. ბრაუნშვაიგი არის ქვემო საქსონიაში, ნიდერზახსენში, ძალიან ახლოს ჰანოვერთან და ზუსტად ჰანოვერში ლაპარაკობენ ყველაზე სუფთა გერმანულს. აი მაგ მხარეში. ამიტომ თუ რომელიმე ბრენდი შეიძლება იყოს ძალიან გერმანული, ერთ-ერთი არის MAN-ი, ერთ-ერთი პირველი არის MAN-ი. აი, რა ხდება MAN-ის სალონში. პირველი რაც მინდა გითხრათ არის ის, რომ საჭის პოზიცია მეგონა რომ დამხვდებოდა უფრო ესეთ ჰორიზონტალურ მდგომარეობაში, აი ესე გასწორებულ მდგომარეობაში, როგორც ადრე ძველი სკოლის სატვირთოებში იყო, მაგრამ არა, საკმაოდ ესე მსუბუქი ავტომობილის შესაფერისად დამხვდა საჭე. ნახოთ როგორ რეგულირდება საჭის პოზიცია. ხო, ჯერ ხელთათმანებს მოვიხსნე, იმიტომ რომ კაბინაში თბილა და აღარ მჭირდება. საჭე რეგულირდება აი აქედან, აქვს გამხსნელი და ჩამკეტი. აი ახლა გავხსენი. აი ესე ჩამოდის, თლად ესე თუ სავარძელსაც ქვემოთ დავწევ, სპორტულ რეჟიმში შემილია, ნუ ესე ალბათ არავინ არ გააკეთებს მაგას. აი ესე ადის ბოლომდე. ეს უკვე ის მდგომარეობაა, როცა ესეც ალბათ არავინ აღარ ატარებს, ეს მარტო იმ შემთხვევაში, როდესაც აქ გვჭირდება სივრცე, ან ახლა ლანჩი გვინდა მივისვათ ან ასე შემდეგ. აი ეს არის დიდი დიაპაზონი, მოკლედ აი ამ საჭის რეგულირების და რა თქმა უნდა, ზემოთ და ქვემოთაც ძალიან დიდად. აი ეს არის მთელი აი ამ აი ესეც კი შეგიძლია რომ დააყენო, ეს უკვე აი ეს არის ის პოზიცია, როცა აქ რაღაცას თქვათ მიირთმევ. ძალიან დიდი დიაპაზონია, მოკლედ, აი კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, ზემოთ, ქვემოთ, შიგნით, გარეთ. აი დავაბრუნო დაახლოებით ამ პოზიციაში. და მოკლედ ადრე თუ კი იყო აი ესე, ეხლა შეგიძლია დააყენო ისე როგორც ფაქტობრივად სუბუქ მანქანაშია. ყველაზე მნიშვნელოვანი არის აი ეს სავარძლის ამორტიზაცია, რომელიც ახლა გავასწორე ჩემს გემოზე. მარცხენა მხარეს აქვს 3 ღილაკი სავარძლის პოზიციის გასასწორებლად და ჯერ ერთი არეგულირება ამ სირბილეს, რამდენად იმოძრაოს და სად გაჩერდეს ხოლმე. თუ გინდა ძალიან რბილად იქნება ეს ამორტიზაცია და რა თქმა უნდა არეგულირებს სიმაღლესაც და ასევე წინ და უკან შეგიძლია გაწიო და გამოწიო, ასევე ეს სავარძელიც შეგიძლია გადაწიო უკან.
აი ახლა მაქვს მორგებული ისე როგორც მე მომწონს ხოლმე ზოგადად, როგორც მომეწონებოდა, თორე სატვირთოს ძღოლი მე არ ვარ. სალონში ყველაფერი ისეა დალაგებული, აი როგორც გერმანულ მსუბუქ ავტომობილებში მინახავს, როგორც Volkswagen-ის ავტომობილებში მინახავს, მაგალითად, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე ლოგიკურია ხოლმე Volkswagen-ში საერთოდ და აქაც ეთყობა ეს გერმანული სიზუსტე და აი ეს ლოგიკა ყველა იმ ღილაკის რაც შეიძლება სატვირთო ავტომობილს ჰქონდეს. აქ აქვს ფაქტობრივად მულტიმედია ეკრანი, რომელიც სენსორული არ არის, რეგულირდება აი აქედან. აქვს რა თქმა უნდა კლიმატ კონტროლი, აქვს რა თქმა უნდა ძრავის მუხრუჭი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია სატვირთო ავტომობილისთვის და თვითმცვლელისთვის და ზოგადად დიდი მანქანებისთვის. სამდონიანია ეს ძრავის მუხრუჭი და როგორც იცით, საერთოდ სატვირთო ავტომობილის მართვისას დაღმართებში, არა მარტო აღმართებში უნდა დადიოდეს მძლავრად და კარგად, არამედ უსაფრთხოებისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს დაღმართში სიარულს და ზუსტად დაღმართში სიარულში გეხმარება აი ეს ძრავის მუხრუჭი სპეციალური, რომელიც დაღმართებში უნდა ესე ჩამოწიო და გიმუხრუჭებს სათანადოდ. სამდონიანია ეს მუხრუჭიც. Ну, რა თქმა უნდა არის ღილაკებზე ყველაფერი, სარკეების გასწორება, ძალიან დიდი სარკეები, ზოგადად ხილვადობა, მე ყველაზე მეტად ხილვადობის გამო მინდოდა სატვირთოების მართვა და ეს როცა ყველაფერს ხედავს ზემოდან უყურებ, დიდი სარკეები და ზოგადად ეს გარემო და რა თქმა უნდა მექანიკური გადაცემათა კოლოფიც ძალიან ბევრი ზღოლისგან გამიგია სატვირთოების ზღოლებისგან, რომ მაინც საბოლოო ჯამში მიუხედავად იმისა, რომ დაიხვეწა ძალიან ავტომატური კოლოფები და თვითონ მანსაც აქვს რა თქმა უნდა ავტომატური კოლოფებით სატვირთოები, თვითცვლელები და ასე შემდეგ, მაინც ურჩევნიათ ხოლმე მექანიკური გადაცემათა კოლოფი, რომ თვითონ არეგულირონ, თვითონ სადაც როგორ დაჭირდებათ ისე გამოიყენონ ძრავის სიმძლავრე და გადაცემები მოკლედ ისე გადაერთონ როგორც თვითონ უნდათ. აი აქ არის ეგრეთ წოდებული ხელის მუხრუჭი და აი აქ არის უკვე თვითცვლელისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ. თვითონ უკანა ძარის აწევა და დაწევა, რომელიც მიმაგრებულია სავარძელზე, ესეც გერმანული ლოგიკაა. ანუ რაც არ უნდა სხვადასხვანაირ პოზიციაში დააყენოთ თქვენი სავარძელი, ან როგორც არ უნდა იმოძრაოს მან ამ ამორტიზაციით, ყოველთვის ერთი და იგივე ადგილზე დაგხვდებათ, როგორც კი ხელს გაწევთ, რაკიკა სავარძელს მისდევს ეს ბერკეტი, ერთი და იგივე ადგილზეა და არ დაგჭირდებათ ძებნა, პირდაპირ მიაგდეთ. ზოგადად მასალების ხარისხი არის ისე, როგორც უნდა იყოს სატვირთოში, არის საკმაოდ ესეთი პრაქტიკული, პრაგმატული გადაწყვეტილებები, არ არის იაფფასიანი პლასტმასი, ეს არის ის გარემო, როგორსაც უნდა ელოდებოდე გერმანულ მანქანაში და მით უმეტეს პრემიუმ ხარისხის სატვირთო ავტომობილში. ზოგადად სატვირთო ავტომობილში ძალიან საინტერესოა ხოლმე ის, რომ უკან ძღოლებს აქვთ წამოსაწოლი, ესე ვთქვათ, ადგილი და სივრცე, მოსასვენებელი, დასაძინებელი. ამ შემთხვევაში ამ მანს ეს არ აქვს, ზოგადად მანებს რა თქმა უნდა აქვს და აქვს ძალიან კომფორტული, მაგრამ აქ არ არის, იმიტომ რომ ეს არის თვითმცლელი. თვითმცლელზე მუშაობისას მძღოლს არ ჭირდება რომ დაიძინოს ან დაისვენოს, ზოგადად დასვენება ყველა მძღოლს ჭირდება, მაგრამ ეს არ არის ის შემთხვევა, როდესაც შენ აი ესე ქალაქიდან ქალაქში, ქვეყნიდან ქვეყანაში მოგზაურობ და დაგჭირდება აუცილებლად დაძინება. ეს არის თვითმცლელი, რომელიც განკუთვნილია კარიერული სამუშაოებისთვის, სამშენებლო სამუშაოებისთვის და მოსასვენებელი როგორც ესეთი ამ მოდელს კონკრეტულად ამ ვერსიას არც ჭირდება. ეხლა გადავიდეთ უკვე ჩემთვის ყველაზე საინტერესო ნაწილზე, დავქოქოთ და დავიძრათ. მე არ მაქვს სატვირთო ავტომობილის მართვის მოწმობა, თუმცა აი აქ დახურულ სივრცეში და დახურულ ტერიტორიაზე ამის უფლება მაქვს და ძალიანაც მიხარია, რომ შემიძლია ამ პატარა მანძილზე ვატარო. აი მერე კი ხო, ღვედი დამაგრებულია თვითონ სავარძელზე, ასევე ძალიან პრაქტიკული ამბავია ეს. აი მერე კი როცა უკვე გატესტვაზე წავა საქმე და გავივლით 200 კილომეტრს, იქ მე უკვე აღარ ვიქნები მძღოლი, იქ იქნება გამოცდილი სატვირთოს მძღოლი, რომელიც გაატარებს ამ მანქანას უკვე დატვირთულ მდგომარეობაში და მანამდე მე შემიძლია ცოტა გავერთო. აი ამ დახურულ ტერიტორიაზე ეხლა არ არის დატვირთული. კარგი, ამოვქოქეთ. სად არის ხელის მუხრუჭი? ამოვაგდეთ და წავედით. პირველი, ხო შემიძლია მეორეთიც დავძრა, შემიძლია მესამეთიც დავძრა, ამას აქვს 16 საფეხურიანი მექანიკური გადაცემათა კოლოფი. ნუ 16 ესე არ არის, არის ნახევრები, თუმცა ეს სატვირთო ზღოლებმა
თვითონ იციან, ახლა მეორეში გადავიტან ბარემ მესამეში და ვიმოძრავოთ აი ესე ნელა ზედმეტსაც ნუ გავრისკავთ, მერე ვეცდები რომ ასევე სადმე დავაპარკინგო, ნახოთ აბა ძალიან მაგარი შეგრძნებაა. აი ადრე ძველ სატვირთო ავტომობილებში ესეთი კუნთმაგარი მამაკაცები უნდა ყოფილიყვნენ, ძღოლები. იმიტომ რომ არც ჰიდრაულიკა ჰქონდა იმ მანქანებს და არაფერი. ეხლა კი აი ესე ერთი თითითაც შეგიძლია ატრიალო საჭე ისეთი გამარტივებულია ყველაფერი. კარგი, აბა, ცადოთ. მობრუნების რადიუსი დაუჭიროთ აი ესე. ახლოს მივედი ამ იმასთან, მაგრამ ძალიან კარგი მოტრიალების მობრუნების რადიუსი აქვს და რა მაგარია სარკეებით ამ ყველაფრის თვალყურის დევნება. საკმარისია. წავედით, აქ ეყოფა უკვე ეს მობრუნების რადიუსი, ნამდვილად ეყოფა რამდენად ტრიალებს საჭენახი. ძალიან მაგარი შეგრძნებაა. აი ძალიან მაგარი. წარმომიდგენია რა მაგარი იქნება უკვე ესეთი მანქანის შორგზებზე მართვა, უფრო დიდი სატვირთოსი და არა თვითმცლელი მაინც კარიერული სამუშაოებისთვის არის და ცუდ გზებზე და ოფროუდისთვის. ეს მანქანა არის 6-4-ზე ამძრავით, ანუ სულ 6 აქვს ბორბალი და 4-ია წამყვანი. არაჩვეულებრივად მანევრირებადი ავტომობილის. სხვათა შორის, ყოველთვის მინდოდა აღმენიშნა ეგ ამბავი, რომ ზოგადად, როდესაც კომპანია ან ბიზნესი ყიდულობს სატვირთო ავტომობილს, გნებავთ თვითმცლელს, გნებავთ სხვა მოდიფიკაციის სატვირთოს, ნაკლებად ფიქრობენ ხოლმე მძღოლებზე და მძღოლის კომფორტზე. ნუ ეს გარკვეულწილად ლოგიკურია, იმიტომ რომ ურჩევნიათ უფრო იაფი გადაიხადონ და მძღოლი, ესე ვთქვათ, ნაკლებად აინტერესებთ ხოლმე და ეს დიდი შეცდომა, კმაყოფილი მძღოლი ნიშნავს კარგად შესრულებულ საქმეს, დავიწყოთ აქედან. და მე ახლა ამ შემთხვევაში მძღოლის ინტერესების დამცველი უფრო გამოვალ და ვიტყვი რომ აი მანი როცა ყავს, უნდა ჩათვალო რომ შენი ყველა მძღოლი ძალიან ბედნიერია, მე უკვე კარგად მესმის იმ ადამიანების რომლებიც ამბობენ ხოლმე რომ აი ჩემს სატვირთო მანქანაზე შეყვარებული ვარო, იმიტომ რომ შეუძლებელია რომ ესეთ მანქანას მართავდე ყოველდღე და არ შეგიყვარდეს. იქიდან გამომდინარე რა საქმის გაკეთება შეუძლია ამ მანქანას და საციარული შეუძლია, რა ტვირთის წაღება შეუძლია და ასე შემდეგ. მე მოკლედ შემიყვარდებოდა ნამდვილად და მესმის მათი, ვისაც ესეთი განცდები აქვს. ძალიან სამწუხაროა, რომ არ მაქვს ახლა იმის საშუალება, რომ მე თვითონ მართო, მე თვითონ გამოვცადო დატვირთულ მდგომარეობაში, მაგრამ არ აუშავს. იმედია მოვაბავ თავს და ოდესმე ავიღებ. ახლა 39 წლის ასაკში კარიერის შეცვლა და სატვირთოს მძღოლის კარიერის დაწყება უკვე ალბათ გვიანია, მაგრამ ვისაც გააქვთ სურვილი და ვისაც გააქვთ ესე ინტერესი, რომ მართავდეთ სატვირთო ავტომობილს, ახალგაზრდებს მიუმართავ ამ შემთხვევაში, თამამად გეტყვით, რომ მიაწექით ბოლომდე, იმიტომ რომ ადრე ნაკლებად პრესტიჟული იყო და ნაკლებად შემოსავლიანი, რაც თავარია სატვირთოს მართვა, მაგრამ ეს დრო წარსულს ჩაბარდა, დღეს უკვე ამხელა მანქანების მძღოლები საკმაოდ კარგ ფულსაც შეუვლობენ და ბევრი ვიცი ისეთი ადამიანი, ვინც დაიწყო მძღოლობით და მერე უკვე საკუთარი ბიზნესი ააწყო ამ თემატიკაზე და ასე რომ თამამად თავარი აკეთებდეთ იმ საქმეს, რა საქმეც მოგწონთ და რა საქმეც გიყვართ. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მიაწექით მოკლედ ისწავლეთ და ჯერ ერთი რომ გააკეთებთ იმ საქმეს, რომელიც ძალიან მოგწონთ და სიამოვნებას განიჭებთ და მეორე და ყველაზე მნიშვნელოვანი ისიც რომ შემოსავალიც არ გექნებათ ნამდვილად ცოტა. აი ამის ხო მინდოდა. იმისათვის, რომ ამ ავტომობილის მონაცემები კარგად გავიაზროთ, შევხედოთ ციფრებს. მანის ამ თვითმცლელის შასის წონა შეადგენს 9 ტონას, ხოლო ზედგმული არის 6 ტონა. ჯამურად გამოდის 15 ტონა, ხოლო ტვირთამწეობა 25 ტონა აქვს. ანუ საერთო ჯამში დატვირთულ მდგომარეობაში მისი წონა 40 ტონაა.
მანის სატვირთოს შეძენა არის დროზე გათვლილი ინვესტიცია. ანუ აქვს საკმაოდ დაბალი ფლობის ხარჯები და სერვისის ხარჯები. მანი გერმანულ TÜV რეპორტში, ანუ გერმანიის ტექდათვალიერების რეპორტებში საუკეთესო შედეგებს აჩვენებს. ეს ნიშნავს, რომ მისი ყველაზე ცვეთადი ნაწილებიც კი გაცილებით ნაკლებად იცვითება ვიდრე მისი კონკურენტების. ანუ გარდა იმისა, რომ არ მოგიწევთ ფულის დახარჯვა მის სერვისზე, დროსაც დაზოგავთ. და ბოლოს, მანის ოფიციალური იმპორტიორი საქართველოში არის Tegeta Truck and Bus, სადაც მანს და მის სხვა მოდელებსაც აქვს 2 წლიანი გარანტია ან 200,000 კილომეტრი. ესეც თქვენი სიმშვიდისთვის და ბოლოს უკვე ამ ვიდეოს დასასრულს ისევ ამომიტიტვიდა თავში ის ლომი, ის გერმანელი ლომი, რომელიც ახატია ლოგოზე. ამით მანი გვეუბნება, რომ როგორც ლომია ცხოველთა მეფე, ისე მეوارო სატვირთოების მეფეო და მე პრინციპში ამაზე ეჭვი არ მიჩნდება. შემიძლია თავად დავეთანხმო.